Moge samo bi zurpaso stumbrado, moge samo bi zvirpaso kao baton godo batoneto. Dresas ar gaqpilebto rustavi ori rogorc qoveltis. Zarmogidgan qolaze saxalxo da saxaliso. Mega shows gatsine da moige. Dresas utsvalia tsasebi megobrebo, sva danarchen tsasertan ertat, kholod ertad-erti gza arsebobs imistis rom ჩვენამდე მოხვიდეთ და ჩვენთან მოხვდეთ, უნდა დაგვირეკოთ ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომერზე. ახლა კი შევეგებოთ ჩვენ ზვირფას ჟიურის კობა ბარათელი და نيكოლო ზარავიძე. როგორ ახალ ბატონო კობა? ბატონო ნიკა. რაღაც არსებობს მარ წაღა ეგერ უნდა კი ახლა აგერ ვდგავარ. ხო, აი ესე. მეკეთით, მეკეთ ვიდეკე და ახლა აქეთ ვდგავარ. ბატონო კობა მას მოუხშირა ჩვენთან სიარულის ხათაზე. ძალიან კარგი. უნდა დადნა თოვლი და მოდივარ თოვლებზე. აა, მოგცოთ ყველაფერს საბურავებს. გიწყობთ ხელს ყველაფერს. აქვს ძალიან კარგი. თან მივაგე უკვე საბურავები. ამიაგეთ. ახამდე არ. ადრე ხო მარტო რკინებს დისკები დავდიოდი. აა, რომი დღეს იღუნება ხო? იღუნება. მივაგე მე და კარგი. ანუ თქვენ ხრიგინებთ ხო? ხო. გავღავო, ძრო და ხრიგინე. კარგი ყოფილა საბურავები. ბილად და. ბილად არის ხა. ძალიან კარგი. დახერ არ ბილად მოთავსდებით ხა. დაიკავეთ თქვენი ადგილები. ძილფასო მეგობრებო. და სანამ ლანამ როგორც ყოველთვის გავაღოთ სანტომის სეიფი და შევამოწმოთ გვაქვს თუ არა თან. ვიზა იღებდა. დევს. ვიზა იღებდა. არ ჯდებით ბატონო გობა? ისა. შორს ხედველი ვარ და ასე უფრო ხედავ. ბატონო გობა გვახალისებს. შენ თვითონია ხუმრო მართლა ესე. მართლა? აა პიუ პეტრი ხომ არ დაგიდგა ცოტა მოშორებით. რომელი პიტრი? პიუ. ჩვენი გადაცემის პარტნიორია კომპანია არსიკოლა, არსიკოლა იგრძენი ცხოვრების არსი, ასევე ჩვენი გადაცემის პარტნიორია კომპანია სანდომი, სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი და ასევე ჩვენი გადაცემის პარტნიორია სოფლის ნობათის რჩეული, რომელიც საღირძისგან აწარმოებს მაწონს, იოგურტს და რძეს. აპლოდისმენტები მეგობრებო ამ კომპანიებს, რომ არიან ჩვენს გვერდით და მე შემიძლია პირველ მონაწილესაც უხმობ მეგობრებო. მე არა იცი, თამა. პირველი მონაწილე, რომელიც კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ემზადება, გახლავთ ილია ბერიძე. გთხოვთ ისევე სწავლა. ყოველთვის თითქმის ყოველთვის ყურე ღერან გადაცემას. და მე ვფიქრობ, რომ მეც მივიღო მონაწილე. სტილის მაქს დიალექტიკები. აი ხოლოდან დაწყებული კახეთში ჩასმამდე, რაიონების და მიხაილის. მე მგონი გავაცინე. აი გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო ილია. გამარჯობა ბატონო ილია. კი. ცოტა თხელი რეულით ხართ მოსული. აა, მაგარი მა. ე ამაგის საკითხი უფრო დიდი უნდა გავაკეთო ამ ხელა უკვე. კარგია. როგორც დიდი ვახტანგ ბიჭიკაშვილი იყო. თქვენ მოიგებთ თქვენი გადახდილია, როგორ უნდა გეკეთოთ. ვისაც არ უყვარს ილია, ჩავიდეს გადახდილია. დიახ. კომულეთი დამზადდებით. კი, დიახ. მიახლოებით რა ეღირება კოიკა წელს? ახლა რა ღირს? ე? ა ჯიბეს გააჩნია შენს რა ეგრე. თუ არა, კოიგები სხვადასხვა ფასია. კი რაცო, ფასი 10, 20, 30, 50, 1000. მიდი. ანუ როგორ არის ციკლი? ერთის 1000 ლარი არის კოიკა მაინც. ანუ კოიგები როგორ არის? პირველ წუთზე არის 50 ლარი კოიკა, მეორე არის 100 ლარი და მეხუთე წუთზე არის ადის უკვე 1000 ლარი. თუ ზღვას უყურებ, პაზა მეტია უკვე. აგრონომი მზადდებით. კი, დიახ. რა ხდება? გვეშველება რამე სოფლის მეურნეობაში? კი, ეშველება, უშველებელი არაფერი არა. არაფერი არა. ეკაბეზელია საყვარელი პოლიტიკოსი. ნამდვილად, ნამდვილად. მოუსვენოთ აბა ბატონილიეს, რა მოგვიმზადა დღეისათვის სამხელა კაბულეთიდან გვესტურა სამხელა გზაზე. ბევრი ვიფიქრე ახლა, ბევრი ვიფიქრე. რა უნდა დავწერო, რა უნდა ვთქვა იმპერი რომ გაგაცინოთ თქვენ ორივე. ისე თამუნას უფრო გავაცინები რო ყოფილიყო, უფრო თქვენი ბაზა ძნელია. ბარათელისაც ადვილი. მაგრამ ყოველ საღნიაშებს ხომ არა, ბარათელის გაცინებაც შეიძლება, მაგრამ ე არაბიძე, ეს არაბიძე საგამეკვე ხა განაგადაშენდა. კაი, ახლა მე იმისანამაგეს გაგონილი არ გექნება. ისე გაგონილი გექნება, მაგრამ აი რაიონების თემებით. მაგრამ თქვენგან არ მექნება. აა, არ გექნება. რაიონების და მიხედვით მაგ ისა დავარჩე დიალექტიკა. კარგები, კარგები. კარგები, ავარჩე და დავარჩე. დიალექტიკა მაქვს ახლა, რა ქვია, ხულოიდან დავიწყებ, კახეთში სასამ ჩავდივარ. ო, ძალიან კარგი. ო. დიდი გზაგველი, წინ, მაგრამ გავჩერდები სადღაც რეკოცა შევჭამოთ, გავაგზავნოთ მე გზა. ბატონო ილია, დავიწყოთ, ხო? ხო, ჩავდივარ. პირდაპირ ჩავრთო დრო. ძალიან კარგი. აპლოდისმენტები ბატონ ილიას. 3 2 1. ხულოს პაროდია. ჰე, ანაბჯო.
უყურერთი ამ ჩემ შექნილს. ახლა თავი არ აგუჭგლიბო? ქედის პაროდია. ჩო, ერთი ბუხანგა პუი აღის. ლაი, ლაი. ბათუმის პაროდია. თურმე იგზა წყლიპირზე ურეკლები იყნენ. არა ლევდნენო და ზედან პონჩი გაყოლებდნენო. ჩაქრის პაროდია. ჰელა ჯო, მეიცაი ბაწაი. სანამდე ამ საქმეს კლათ არ დავამთავრებ, მანამდე ვერ წამოვარ, ჯო. ქობულეთის პაროდია. კაი მოდი გასავალ 50 ლარი მოიგო ბატონმა იდიამ. რა არისი? ბათუმის პაროდია. ბატონმა იდიამ. ესმა გასავალ. რაღაცა და ბულეთის რაღაცა და მე ველოდი ახლა ხარაგაულის პაროდიას ველოდი არ მაცალეს. კაი, მივალ იქამდის მივალ უგეში. 50 ლარი გამოიარა. გამაგზელოთ? ჰა? გამაგზელოთ? ეი, გამაგიდე მა, გამაგზელოთ. 50 ლარი გამოიარაგზელოთ კიდევ კაცო სამგზავრია წინ. 3 2 1. კომუნეტის პაროდია. ერთი ჯო რაშოვი ამდეხას მაკა. გამიეტიე და ხუმხედავ რომ ვაგვიანებ სამუშაოზე და ოზურგეთის პაროდია. შენ ზამა გუშხამ გურამიასთან არიღავ იქინე? ლანჩკუტის პაროდია. მოე ზამი ახან ელანზე რაცხა სერიოზული საქმე მაქვს შენთან. ვანის პაროდია. მეზობელო, ის პედერე მოძვერე შენია. მეგრული პაროდია. თქვენ არ იცით მაგის წელს იმდენი ფაროსანა იყო სამეგრელოში? როდესაც მაგიდაზე ყავას დავდგადით, შიტ პირდაპირ სიოდა მაგი. მაგრამ თავრობა მუშველა მაგას. ოთხჯერ დაძამლა მაგი. ქუთაისის პაროდია. აბა რა ეგონა მაგას სიმო. გოდოუშლი გულს მაგას მე. იგას აუთოლოდ გაცდებოდა ხიარულება შეკრალაფერი. იუტუბში აწია კაცო ველის გამოუჩნდა. კარგად არის ყველაფერი კაცო. 100 ლარი ბატონო ვილიამ. 100 ლარი? ხო. ხო მარა იგებთ ასლარს. ახლა ზესტაპონის პაროდია მაგ გორის. რა ვიცი, აიღეთ 100 ლარი ისე დაგიკითხეთ ეს პაროდიები. თუ მხოლოდ ერთი და იგი ვერ გააცინე. მართალია თან თუ მხოლოდ ერთი მიმართულებით მიდის ეს მაბრალებთ. რო არ ეცინებაო, არც დამსრა საზოგადოება გადამშირებულობა ის და მაინც. ხო, რომ წავაგო, მომემაი ასიმანათი წევღებ ხელია მაგის. აიღებთ ასლარს. ავიღებ ნამდვილად ავიღებ. საბოლოო გადაწყვეტილება. ერთი გორის პაროდია გააკეთეთ. აი ესე ისე ისე ზესტაპონი. ზესტაპონი და მე გორი. ფარცხანა ნაკანი და მძანდები შენე. გორის პაროდია. ისე თავრობა მე ყურადღებას მოგვაქცევდეს. აი იქნება მაი. გორი? ზუსტად ასეა. სვანური პაროდია. არაფერი არ უნდა გო. სვანური, სვანური. ხის მოჭრა აქ რომ მაგვიგზალოთ თავრობამ? სვანური. აქ სხვა შემოსავალი არ არის? მასაბარითი უნდა ვარცინოთ ცოლშვილი. თბილისი? თბილისი. სულთან გორელი ხიდის თავიდან. ვა, რასაბობთო? ეგრე არ ხება ყველაფერითო. როგორ თქვა? კარგი, გავაგეთ სანდომი სეიფი და გადაცეთ 100 ლარი თუ შეიძლება. ასე ჩვენ პარტნიორებისგან ბატონო იგია გადმოგეცემათ 100 ლარი უკვე გადახდილია. გადმოგეცემათ საკუთარი პროდუქციის ბარტო ასორტიმენტი კომპანია სანდომისგან, ასევე სააღდგომო პასკაც ნახეთ ის თქვენ შეხვდა. ასევე კომპანია სოფლის ნაბათი გეკეთინებოდა თორა რომ სოფლის ნაბათი ზრჩაულისგან გადმოგეცემათ ასე რაღაც არის. არა, უბრალოდ არ იყო და ეს პაროდია გამო. გორის პაროდია, ზესტაპონის პაროდია. ო, კაი. გავაცილოთ ამ მომენტს. ჩემს გამოსვლას ძალიან შევაფასებდი კარგად. ცოტა ხუმრობები არ მეყო, მაგრამ ჩემ გუნდში გავითვალისწინე. დავიდა ფულითა, ხელდამშენებული ადამიანი, ხომულეთამდე არ მოიშიეს, არ მოიწურებს შავა. ფსიქოლოგია მაინტერესებს. ძალიან კარგი, მიხარია მე რომ ფულს გავცემთ. ძალიან კარგია ეს ყველაფერი, ოღონ რაღაც დამსახურებულადაც თუ არის ეს ყველაფერი, უფრო ორმაგად ვახარებს ჩვენს, თქვენს და ყველას. შეფასო მეგობრებო, გავაგზავნოთ ჩვენი მეგა შოუ და შემდეგი მონაწილე, რომელიც კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ემზადება, გახლავთ თამარ გოგიბერიძე, ხოსნერესავო. გადაცემაში მონაწილეობა გადავწყვიტე იმიტომ, რომ ძალიან მომწონს ეს გადაცემა. მე მოტანილი მაქვს თავგადასავლო. მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი რამდენად გასმოვი. გამარჯობა. მე ვარ თამარ გოგიბერიძე. ძალიან კარგი. ვახომას მითხა. სასიამოვნოა.
ლიბანიდან მზადდები თბილისის ქუჩაზე ცხოვრობ. ამჭალა. ეხლა უნდა დავაძროებს. ეხლა უნდა დავიწყოთ ძველი ფრაზები და მათი ახალი შესატყვისები. მე ამა. ერთი წუთით გარონოთ. თუ გინდა ჩვენ გავალთ და თქვენი ყავთ, ვარ. ამისათვის ცოტა გავიგოთ რაღაცეები ქვეშ სახელ. არ ვიცი პირველად ვადა. არა უშავს. აი ეს პირველად ვარ, მაგრამ ხო, რა ვიცი. ეს აქვია, ნუ თბილისს დამზადე. სპილო რატო? როგორც ხოლმე სპილოსთან გავა. იმიტომ რომ დიდი ხორთუმი აქვს და მოდიში ხორთუმი ვერ შევნიშნე და დია სახლში ხო? დია, დია. რატო გაიგოდი სპილოსთან დიდი ხორთუმი როაქო? კარგი, ასეთო ისე გავიგეთ ქალბატონი თამარის შესახებ. დავიწყოთ პირდაპირ, შეგვიძლია? შესავალი გაქვთ? ახალი ფრაზები და მათი ახალი შესატყვისები. ახალი ფრაზები და მათი ახალი შესატყვისები. 3 2 1. მე ამა გამისტორდა. შიბაქი, პამპერსი, ამაო, ტრუხა, ინდივი, როჟა, განწყობა, მოხოდვა, დაგენაცვლე, შეჩემა, ამბური, დასაობა, უფლისწული, ბერა, ნება მიბოძეთ, მაიტა აქა, ძმა იუგზგარა, ჰარამხანა, საბუდარა, ნიფხავი, ტანგა, არქივი, ფლეშკა. ჰარამხანა, საბუდარა, ნიფხავი, ტანგა, არქივი, პლეშკა, ქალაქის თავი, უი მაგის თავი გახმა, საყურე, საჭიპე, ჰოი საოცრება, ვახ ჩემი დედა ვატირე, ავაზაკები, პარლამენტარები, ტიტუ, ტატო, ნიშანდობრივად, ვაფშეტა, ალთაბანდი, შენძრეული. ჩოყლაყი, მაპატიე ვახო ბიჭიკაშვილი. დიდი მადლობა. ასილარი რა გადავდო? არასორი ხელი. არ გამოვა არაფერი ქალბატონო თამარი. ჭიყლაყი, ირმა ინაშვილი. ასილარი მოიგეთ. მადლობთ. დიდი მადლობა ხუმრობის ავტორს, შემოქმედს, დამწერს, წამკითხავს ყველას. აპლოდისმენტები მეგობრებო ადამიანებო. გავაგზავნოთ. ერთიოდ სასიამოვნოდ მინდა გავაგზავნოთ ეს გადაცემა, თუ გააგზავნოთ რა თქმა უნდა. ასილარი გაქვთ. ვითამაშოთ ორასლარზე. არა. ბატონო. თქვენ გინდათ რომ გავაგზელო? მე რა მინდა გაგზელო? ეს საჩი მინდა მომლავა რა ვაზლი დვირ მე. ქალბატონო თამარ, გვაქვს დარბაზის დახმარება. სულ ახლახანს დავამატეთ. შეგიძლია გამოვიყენოთ. გააგზელოს ქალბატონო თამარ. გააგზელო. კარგი. ეგ დარბაზის დახმარება თუ ცნუნება? ცნუნება, დარბაზის ცნუნება. კარგით. გადაწყვეტილება თქვენ რომ მიიღოთ, რა თქმა უნდა და წვეთ თამაშს როგორც გავიგეთ, ხო? წვეთ. წვეთ თამაშს, ქალბატონი თამარი და გავაღოთ სანდომი სეიფი და გავატანოთ 100 ლარი. კიდე მოდიში ქალბატონო რა მინდა რომ გითხოთ. სხვა რა გეწერათ მანდ კიდე მსგავსი, ანუ ხუმრობები გძელდებოდა მსგავსი თუ სხვა რამე ვიცხოთ. რა რა მიწერია იცი? ხარტულები. ო! ერთი ხარტულა წამიკითხეთ. თქვენ რომელიც მოგწონთ? ბაბუა ჩემი, ისეთი ძუნწი იყო. კუნცი ჩავაყოლეთ. ჩავაყოლეთო? კუნცი ჩავაყოლეთ. კუნცი. ვის? ბაბუა ჩემს იხე მიღელა პეხები აქვს, რომ სახშიც მაშველი შედის. არ მოგიდგენია? მოდი, მოდი გაგატარო ის ასილარი. ჯობია. ჯობია, ჯობია. აი, სულ ახალი მოჭრები. მადლობ, გაიხარე. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარე. დავდო. მოგწერე? ამანდა მეცი. ამანდა ძალიან ძალიან დიდი მადლობა, მოხარულე. ერიქით მადლობა რომ გესტუმრეთ. თქვენი მოხარულეობა მე მიხარია რომ
აი გაი სტრატეგიული ადგილი. ამე კარგად. კარგად. ძალიან დიდი იმედი მაქვს ხელი. ნახავთ, კიდე შეიძლება მოვიდე. ჰა? კიდე მოვალ. ჩვენ კარგადი, ვერ მოყვარ, ვერ არაირად. ჩვენ გავიდეთ და ვერ Rossi, ama Rossio, Rossio. Ama modis vende bi tavashi vet megobrebo. Zalian didi madloba. Gai khadi, madlo. Metma gadlot. Gagakhadot gwenis. Zalian kargi ro tken khalkhad. Tamadlo tamar gagwasrebs avtobusi tamobzat. Irelat movedi tkentan. Da zalian mikharia, rom me movidi 100 lari. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ხელხართ. სალამ ჩვენს მეგაშოუს გავაგზავნებთ თქვენს მეგობრებო მომდა შეგახსოვთ. ჩვენი პარტნიორების შესახებ, გადაცემის პარტნიორია კომპანია არსიკოლა, არსიკოლა იგრძენით ცხოვრების არსი, ასევე ჩვენი გადაცემის პარტნიორია კომპანია სანდომი, სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი და ასევე ჩვენი პარტნიორია სოფლის ნობათის რჩეული, რომელიც საღერძისგან აწარმოებს მაწონს, რძეს და იოგურტს. აპლოდისმენტები გიდევ ერთხელ ჩვენს პარტნიორებს. და შემდეგი მონაწილე, რომელიც კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ემზადება, გახლავთ გენადი ლოხიშვილი. გთხოვთ მოწაილს. მე მაქვს მოტალი ხატულები. რა ვიცი, თამაში გუჩვენეს რამდენიას მოვიდა. მოდი გენადი გადავა. შუაში დაგეთი. მასამდე ამაყად რომელიც არა მიშავ 13 დღეს სოურისიდან ხარ, ხეთის რაიონიდან. ამყო მივარ მე ამ სოფელში ზღვათაშორის. ძალიან ლამაზი და კარგი სოფელი. ახალ გორისკენ უნდა გადაოხვიო. აჰა. იქეთ ხარ ის არის. მოსწავლე. დიო. არ წვენი, ამერ 13 წელს ხარ, რატო არ გამთავრებული? მეო. 13 ხარ? 13. 13? 13. ჩახრა როგორ თქვენში ხარ? ჯერ რა შეძლო საქართველოსში? სასრაფოსთვის ყველას გზას დავათმობინებდიო. რო გაიბოტები ხოლმე შუა გზაზე. ამან ეხლა დააყენა საბურავები და რა ქნა, როგორ მე დავამეტე. ყოველ მეორე სასწრაფოს მე მიყარარდა, რაღაც მოტი. კარგი ბასოხი იყო. კარგია, თავარი პოლიტიკოსი არ მყავს, არც უნდა ქავდეს შემოკარგო. საძლოვი საქმეობა არ მაქვსო, არც უნდა ქონდეს, კარგი ბიჭი ხარ, კონკრეტ ყველანაირად. ახლა ხუმრობების კარგები თუ გიწერია კიდე 150 ლარს გაგატანე, ჩვენ სახელზე რაღაცა იყიდე. გენადი, რა გვიწერია შენ? რას არ მოგვიწერია? იგივე კითხვა მაქვს. ქართულები, ქართულები, ქართულები. ო, ჩემი ხელი ჩართულები. ძალიან კარგი. პირდაპირ ჩავთავ მაშინ. მე ხედავ, თვითონ დაამთავრე. ოღონდ ნამდვილი. ვახოს ქართული ამბები. ძალიან კარგი. მოდი, გენადის კარგი აპლოდისმენტები მიუძღვნათ. წარმატებები ისურვოთ. 3 2 1. ჩემს მეგობარს იმხელათ მეبيه აქვს ზიმბაბვეს ეძახით. მაგრამ სიმელოტი სირცხვილი როდია. სიმელოტი მგვალია და სრიალა. ჩემ მეზობელი ლაპარაკის დროს დორბლებს ბრიზგივით აყრის. ჩემი ძმა დატვირთულ ხელჯოხიან ბებოს წამოეწია და უთხრა კაკუჩას წამოგაღებინებო. ფაროსანა ისე გამრავლ და ჩინელები გაოცებულები არიან. პაპა ჩემ სიმხელა ულვაშები აქვს. გეგონება მერცხალი გადაყლაპა და კუდი გარეთ დარჩაო. გავცელდა ინფორმაცია. გაეცინა ნიგას, გაეცინა ასევე კომბონ გაეცინა პირველ რიგში და 50 ლარი მოიგო გენადი, მგილოცავ გენადი. ხო, იყო რაღაცა ვეზელი ფრაზა, მაგრამ ხო, საყვარლად, საყვარლად. მე შენს ადგილზე გავაგზელებდი თამას. გავაგზელებ. გავაგზელოთ. დიო. ძალიან კარგი. ყურადღებით მეგობრებო, აპლოდისმენტები გენადი, აპლოდისმენტები. 3 2 1. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ყველა ეს საშჩები პენალტების დროს ქართველები არიან. იმიტომ რომ თვითონაც არციან საითურტყავენ, გონი ბურთი მოფრინავს. დედა ჩემს იმდენ დედმამიშვილი ყავს, სუფრა როა ვერო ეპატიჟებით და მოიხსენიებთ ხოლმე. ჩემ მეზობელი ისეთის დილობიანია, სკამიდან მოხუცს აყენებს და თვითონ დაჯდება. კაცმა ფული იპოვა, დათვალა და გაბრაზ და აკლიაო. ჩემი ძმა ისეთი უჭმელია, ერჭამაზე ცხვარი და ოციანი არ ყოფნის. ჩემმა მეზობელმა ისეთ დიდებული ქორწილი გადაიხადა ბოლოკის ხრამუში დამკვრელების ხმა არის მოდა და მაყარი ხრამახრომზე ცეკავდა. არა და რაჯობია ცხელხაში ლამას ვენტილატორიდან რომ მოაყრი მარილს. ჩემი ნაცავი ქორწილში შევიდა, გილოცავს მრავალს და ესწარითო.
ბებია ჩემი ისეთ დაბალია დაბადების დღეს დაგრატიულია. გაეცინა ნიკოლოს, გაეცინა და სივარი მოიგო. ძალიან კარგია. გენადი. წინ ორი სივარია. ხუმრობებში როგორ ვართ? კარგად. 10 წამი არ გამოგიყენებია, სანდომ შანსი არ გამოუყენებია. ბევრი პირობა გაქვს იმისთვის, რომ დაფიქრდე და გააგრძელო თამაში, რა ვიცი. თან კარგად კითხულობ, ხუმრობების რაოდენობა თუ დაგჭირ, რა თქმა უნდა, ისეთი კარგი ხარისხიანების, მაშინ თამამად შეგიძლია გააგრძელო. გავაგრძელე. გააგრძელეთ, რა თქმა უნდა, თამაშობ 200 ლარზე. 3 2 1 ბებია ჩემი ისეთ დაბალია, დაბადების დღეზე დანგრატი უყიდეთ. შეუწუხდით კაცო შვილიშვილები წაკუზული გადაკოცნით. გორჯესთან თვალებს ეს სტრაფა დატრიალებს, კაპაწკუპი გაუდის. ჩემს მეზობელს ხვირი ბენზინის პისტოლეტს უგავს. ჩემს მეზობელს იმხელა ცხვირი აქვს, ჯერ ცხვირი ჩაისახა და მერე ბავშვი ამოუვიდა. ჩემე მეზობელი რომ დათრება გასაღებს მეზობლებში ეძებს. არაბიძენ იკაო, გიყვარს თუ არა კილკაო. პახმელია ზელიკანი, ფეხზე დამდგარი ციკანი. ფხაკაძია ვასო, მუდამ ისწორებს თმასო და ესია ბაღლინჯო გადავპარსავ თავსო. ვაიმე, დასის თრუ. ზედა რამდე ხალხი მოსულ ამ გადაცემაში. დასის თრუ. დასის ფანტასტიშ. დასის თრუ. გავაგზავნოთ. საათი. დრო გადის. მოგერ ამდენი ხალია. დავა დოტრო. ო! სანდომა მოწყალება. სანდომა მოწყალება გაიღო და ვისა შანსი გენადის რომ დაგრძელოს თამაშიან შეწყვიტოს და აიღოს ასილარი რომელიც ჰქონდა მოგებული. აგრძელებს თამაში. შეწყვიტო. არა, მაგრამ ხუმრობები აღარ აქვს გენადის, გაუთავდა შუაგზაში. ძალიან ისროდა. დავა სანდომის. სეიფი და ვინცეთ. ოღონდ ეს გადაიც. ასილარი, ძალიან კარგია რომ ხელწერილი არის ხარია. კარგი ბიჭი. შუაში შედა იტალიას დიდი გერმანიის ბაქტიორიდან კომპანია სანდომის გარდაგეცება საკუთარი პროდუქციის პარკო ასორტიმენტი ასევე სამდრომა პასკა ეს არის ახალგაზრდა შენგერადი და ასევე ჩვენი ბაქტიორიდან კომპანია სოფლის ნობათის შეულიდან გარდაგეცება საკუთარი პროდუქციის პარკო ასორტიმენტი ესეც გერმანიის დაბოლის მომდები თეატრო მიჩულას ძალიან კარგი პროექტია გაცინა მოიგე. დიდი მადლობა გაცინა მოიგე რუსთავი ორს. სანდომს და სოფლის ნობათს მე გამოვედი, ვითამაშე და მოიგე 100 ლარი. შემდეგ გამოსვლელებს ყველას გისურვებ წარმატება. დავაცილეთ სანდილად. კარგი გამოსვლელი იყო ესეთი. სახალისო ადამიანი იყო. კარგი მოზარდი და ხუმრობებსაც ძალიან ხარტად ისროდა სხვადასხვა. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად კითხულობდა. კი ბატონო. რასაც ვერ ვიტყვით გობა ბარათელზე რომელიც ვერ ხედავს თურმე ახლოდან. ზრდება ჩვენი ბეგა შოუ და ხედავთ შორიდან უფრო კარგად ხედავთ. კი ბატონო. ვაგზავნებთ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენს ბეგა შოუს და შემდეგი მონაწილე რომელიც კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ებრძოდება გახლავთ აშიშ გახლოტი. მივესალმოთ. მე მომწონს ეს გადაესვენათ. და ხშირად უქურებ. ფიქრობ მოვიგებ ათას ლარს. დავაგებ. ეგონათ. ეგონა. ძალიან კარგად. ძალიან კარგია რომ მოისტუმრე. ტყიბულიდან იქნები შენ. თვილი სტუდენტი, სად სწავლობ? ევროპის უნივერსიტეტი. ძალიან კარგი. საქართველოში რა შეცვლიდი? არაფერსო. საიდან ხარ? ინდოეთიდან. ო. რომელი ქალაქიდან? ისე მეტყვიცი მე რა გიტანი ეკე? ამბალა. ამბალა? კი. ო, ამბალიდან ყოფილა და გობა დაწაწყარა თი ხავე. დიმი, დიმი. ვალი რა ფიგაცაების ამბალა. ინდოეთში რა ხდება, ხო არის კარგად ყველაფერი? კი. ძალიან კარგი. რომელი ცხოველთან ლომი რატო მოგწოს? ლომი. ლომი არის მეფე. მეფე და ნუ შესაძა კარგია. არ მიყვარს პოლიტიკაო. არ მიყვარს. ეტყობათ რაოდენობაზე პინჩი. პოლიტიკა რატო უყვარდეს? თან მითუმეტეს ქართული პოლიტიკა რატო უყვარდეს ადამიანს? ინდოეთში გავსწავლობს. ძალიან კარგია რომ ჩვენს ქვეყანაში ხარ. და იმედია მშობლიურ ენაზე არ გაგხუმრობები როგორ გავიგო. ინდოეთში რა ხდება? ხوار დაიკითხავ. ინდოეთში რა ხდება პოლიტიკაში? არ ვიცი. არა, არ ინტერესებს. აი, კარგია ძალიან. კარგია.
მოდი რა ვიცი დავიწყოთ სტუმარი ადამიანი ნუალოდ დიდხანს დავიწყოთ პირდაპირ ჩავრთო დრო დრო ძალიან კარგი აპლოდისმენტები ჩვენ სტუმარს 3 2 შესავალი ხوار კიდე რამე უთხრა კი არა 3 2 1 მას გავსება და განსკავება კარტლებსა და ინდოლებს შორის ინდოლები ჩვენთანაც ბევრნი არიან და თქვენთანაც ესე გეძახიან აშიშ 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 აა ნო აშიშ აშიშ არა აშიშ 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 მაგარი საკაიფო სახელი კი ვაგძლებთ თამაშობ დასლარზე თამაშობ 50 გვაქვს თამაშობ 100-ზე ყურადღებით მეგობრებო აპლოდისმენტები მიუძღვა აშიშ 3 2 1 თქვენ იცით რომ მარკუს მეტრეველი ცუდი მომგერალია ჩვენ ვიცით რომ მარკუს მეტრეველი ცუდი მომგერალია ბომბეი ჩვენთან ქალაქია თქვენთან ადამიანის სახელი ბომბეი მილორდავა ბომბე ზაგანია ბომბე ვასალია ჩვენ ვიცით boys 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 საბრინა პრასტიტუტკა ჩვენს გვაქვს იმორისტული გადაიცემა ჰიოჟინა 210 ჰიოჟინა 211 ჰიოჟინა დაია ასევარ მოიგე დაია ჰიოჟინა 210 ჰიუმორინა ჰიუმორინა თქვი ჰიუმორინა თქვი თქვი თქვა უკვე. კი, ძალიან კარგი. გავაგზავნოთ. ვითამაშოთ 200 ლარზე. 100 ლარი გვაქვს. ვითამაშოთ 200 ლარზე. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ, არაფერი არ გესმის, მაგრამ გიბატონო, გავაგზავნოთ, არ არის პრობლემა. აპლოდისმენტები მეგობრებო. 3 2 1 ინდუეჩი ტიმს თქვენთან სუმს. ჩვენთან ბევს ჯიმი ქვია, თქვენთან ჯიმ შერი. ქვენთან ორნაცივარი ხოინდოლია მაგრამ ჩინურ ხუმრობას გამეს ჯიმი ჯიმი შერი კარგია ორნაცივარი არა არა ბიჭო რა თქვა იცი თქვენთან ჯიმი ჯიმი ქვია თქვენთან ჯიმი შერი ჯიმი შერი ჩემ ახასილარია ჯიმი შერი გამახსენე დარწმუნებული ხარ აშიშ 400 ლარს მოიგებ 1000 კი კენ აღარ ვიცი კენ კი კენ კენ მოკლედ მეგობრებო თამაშობთ 400 ლარზე აში თამაშობთ 400 ლარზე ამიტომ ყურადღებით იყავით მეგობრებო ცოტა რთულია მოგება მე მგონი 400 ლარს მაგრამ ნახოთ როგორ მოახერხებს ჩვენი პატრიცემული სტუმარი აპლოდისმენტები გავამხნევოთ 3 2 1 let's go აში თქვენთან მეცვალებს ასეკვებინ თქვენთან მეცვალებს მეცვალებულის ასაფლავებენ ინდუეში ზიტაქალს ქვია საქართველოში ზაგალს ინდუეში ძროქის ვეტერფეთ თქვენ უფრო ეტერფეთ და ლამაზოც ეძაქეთ საქართველოს უფრაზე სასულების დროს ფეგზე დგებიან ინდუეში სკამი საერთოდაც არ გაქვს ინდუეში გოგოს ძროქა რომ უთქრა კომპლიმენტია საქართველოში გაგიხევენ თავს კარტველი თამადების 90% ინდუელია რას სიტყვები რომლის გემბე ვერ გავიგე უცი პუცი ტაში პარი ებე ნიდას ზლის და 400 ლარი მოიგო აშიშმა მიულოცოთ მეგობრებო კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები მაგრამ უნდა დაფიქრდე ეხლა თუ წააგე ძალიან დამწყდება გული და იქნება გადაწყვეტილება მიიღო სწორი და აიღო თანხა ანიშნე ასე მანი it's your okay ანუ ესე stop finished კი finished yes finished my friend finished yeah.
დაი გენიკა. დაან ეხლა ეს ანდომი სეიფი და 400 ლარი გატარე. 200 გატარე მაინც არ დაიწყო. აგის ფამილია. ჩვენ ახალი კუპირებგო 400 ლარიანები, რომელსაც გადმოგცემ. აი ეს არის 400 ლარი. ერთი ძალია 400 ნიშნავს. გავატარე 400 500 ლარიანია, უბრალოდ 400 ლარი. ეს არის 50 ლარი, მაგრამ მოყვება რვიანი, რომელიც ამრავლებს და იღებ 400. ძალიან კარგი, მათემატიკა ვასწავლებ. აი, გამოვარდოთ ახლა. აპლოდისმენტები 400 ლარი. მადლობა, რომ მოესწრო. არცახვიდე, არცახვიდე, ჩელი პარტნიორისგან გეცოდინება არაჩეულებრივი კომპანია სამდომისგან გადმოგეცემა. საკუთარი პროდუქციის მართვა ასორტიმენტი და სააღდგომა პასკა. ასილარი ჩესგეკუთრის. ვახო აფხურებაში. ჩვენი პარტნიორისგან საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტი გადმოგეცემა ასევე სამკუბო პასკა და სოფლის ნობათის რჩეულისგან გადმოგეცემა ასევე რძის პროდუქტების საშუალებები ძალიან კარგი გემრიელობები. მადლობა. მადლობა ასის დაბოლოს მომდენ დავაცილოთ 400 ლარი მოიგო. ძალიან მომეწონა ეს გადაცემა. მოვიგეთ 400 ლარი. მადლობა გაიცინეთ და მოიგეთ. კარგი იყო, კარგი დამსვლელი იყო და ნამდვილად ღირდა 400 ლარი მეგობრებო, რომ გული დამწყდებოდა, რომ არ მოეგოთ ახლა ნამდვილად. ბატონო კობა, შევაფასოთ დღევანდელი გადაცემა. აღობილი ვარ მე დღეს, სხვადასხვის არცეთი მონაწილე არ ყოფილა ცუდი. ნორმალულები იყვნენ. ძალით არ გამიცინია არცეთ ხუმრობაზე ხანდახან ყოფილა შემთხვევა, რომ არის ხოლმე ეგეთი მომენტები და დღეს არ ყოფილა. და აი ეს იმდელი მომეწონა. ნიკო რას გეტყვის? Ну, მეც ვეთანხმები, კობას დღეს კარგი გადაცემა იყო, ძალიან ბევრი ვიხალისეთ, რაც შეეხება ჩვენს ინდოელ მეგობარს. რა თქმა უნდა, კარგი იყო და როცა ეს მორგებულია იმ სიტუაციას, აი ასეთი პარალელები მოუხდა ახლა ქართველების და ახლა ინდოელს ახლა შეიძლება ვინმე თქვას, რა აი რაზე გაეცინათ, მაგრამ ახლა ეს რომ იმან თქვას, ქართველმა შეიძლება არ გაგეცინოს ქართველიდან, მაგრამ იმისგან სადაც ელო იყო და ის ბოლოს რო თქვი. ხო, კარგი, მოკლედ ერთი სიტყვით. მოკლედ დიდი მადლობა თქვენ. ეს კარგი გადაცემა ჩავწერეთ. ნამდვილად კარგი გადაცემა, დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ჩვენს არაჩეულებრივ დარბაზს, არაჩეულებრივი ხალხს. მეგობრებო და რა თქმა უნდა, ყველაზე საყვარელ დერემაყურებელს ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით ძირფასად ელემაყურებლებს.